უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანო პროექტს აგიხსნით მუხლებად. მიუხედავად იმისა, რომ ეს კანო პროექტი აღარ განიხილება, გაწვეულია, მაინც დარჩა ბევრი კითხვა, ბევრი მანიპულირებს ამ კითხვებით. ცოტა გრძელი ვიდეო გამოდის, მაგრამ თუ თავიდან ბოლომდე უყურებთ, ამ კანონის იურიდიულად მუხლებად და პუნქტებად განხილვაში დაგვეხმარება სოფო ვერძეული, კონსტიტუციური პოლიტიკის და სამართლის თეორიის მაგისტრი. Კანონის პირველი მოკლე ორ პუნქტად აღწერს, რა მიზანია ამ კანონს და რას ემსახურება ის და შემოაქვს ახალი ცნება უცხოური გავლენის აგენტი. Да, ეს აჩენს შესაძლებლობას, რომ ყოველგვარი დამატებითი საფუძვლის გარეშე ორგანიზაციები, მედია და არაკომერციული ორგანიზაციების ნაწილი მოინათლოს როგორც უცხოური გავლენის აგენტი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მათ საქმიანობასთან დაკავშირებით არანაირი კითხვა კანონს არ აქვს, ხო? ამის მიუხედავად ამ კანონ პროექტით მათ ახალი იერლიყი ეწებებათ. მოკლედ, ამ კანონის დასაწყისშივე ნათქვამია, რომ უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებლად ცხადდება ნებისმიერი ორგანიზაცია მხოლოდ მის შემოსავალზე დაყრდნობით. ამ ტერმინის აგენტის პრობლემურობაზე ჩვენ წინა ვიდეოშიც ვისაუბრეთ და ახლა მარტივად რომ მივოვიხილოთ, უბრალოდ უნდა გავეხსენოთ, როგორც ცდილობდა თავიდან ხელისუფლება გაემართლებინა ეს ტერმინი და ეთქვა, რომ თითქოს ამაში არანაირი პრობლემა არ არის. ყველა ყოლამეცის, რომ აგენტი არ ნიშნავს ჯაშურს. და მას შემდეგ, როდესაც ეს კანონი ჩავარდა, დაიწყო მთელი პროპაგანდისტული კამპანია იმაზე, რომ ყველა, ვინც ამ კანონ პროექტზე წინააღმდეგებოდა, არის აგენტი, ხოლო აგენტი ნიშნავს ჯაშურს. ისი აგენტიც არ უნდა იყოს, აგენტობა არის სათაკილო მოვლენა, რადგან რაღაც მომენტში შენ აუცილებლად გიწევს ისეთი ნაბიჯის გადადგმა იძულებით, რომელიც შენ ქვეყანას შეიძლება დაუპირისპირდეს. როდესაც იქნება უზრუნველყოფილი ამ ყველაფრის გამჭვირვალობა, მოხდება უარისკმა თუნდაც დაფინანსებაზე ისეთი ორგანიზაციების, რომელიც პირდაპირ უპირისპირდებიან ქვეყნის ინტერესებს და ეკლესიის ინტერესებს და ყველაფერ იმას, რასთანაც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის იდენტობა. და ბუნებრივია, ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ გვიჩნდება ეჭვი ამ კანონის პირველი მუხლის მეორე პუნქტის შესახებაც, რომელიც გვეუბნება თითქოს ეს კანონი არ შეზღუდავდა იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც დაარეგისტრირებდა უცხოური გავლენის აგენტებად. თავი დავანებოთ იმას, რომ 2012 წელს ვლადიმერ პუტინი ასეცავე კანონზე იმავე სიძახდა და ჩვენ დღეს ვხედავთ, როგორ არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება შეზღუდული რუსეთში. და შემდეგი მუხლები ამ ჩვენს ეჭვებს კიდევ უფრო აღრმავებს. ამ კანონ პროექტის მიხედვით, ყველა არაკომერციული ორგანიზაცია და მედია, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტიც შემოსული იყო უცხოური წყაროებიდან, უნდა დარეგისტრირებულიყო აგენტად. ამ არაკომერციულ იურიდიულ პირებში შედიან პროფკავშირები, ასოციაციები, სხვადასხვა თემაზე მომუშავე ადამიანთა გაერთიანებები, რომლებიც არ მუშაობენ საკუთარი პირადი სარგებლის მიღების მიზნით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აქ გვიჩნდება შეკითხვა. თუ მაგალითად უცხოეთის გავლენებზე არის საუბარი, რატომ საუბრობთ ხოლმე არაკომერციულ ორგანიზაციებზე? რატომ არ შეიძლება, რომ უცხოური გავლენის აგენტები ყოფილიყვნენ თქვა კომერციული ორგანიზაციები? ამიტომ სრულიად გაუგებარია, თუ კი სახელმწიფო ფიქრობს, რომ მის ქვეყანაში უცხო ძალა ცდილობს პოლიტიკურ პროცესზე გავლენის მოხდენას, რატომ უყურებს უსაფრთხოების პრიზმიდან არაკომერციულ და იურიდიულ პირებს და არა მაგალითად ფიზიკურ პირებს ან არარეგისტრირებულ პირებს. მეორე მუხლის დარჩენილი ნაწილი რეალურად აღწერს იმას, რა შეიძლება ჩაითვალოს შემოსავლად და გვეუბნება, რომ შემოსავალი შეიძლება იყოს ყველაფერი, როგორც ფული, ანუ თანხა, ასევე ნებისმიერი უძრავი ან მოძრავი ქონება, რომელიც უცხოეთიდან შემოსული დაფინანსებით არის შეძენილი. მაგრამ აქ არის ერთი პრობლემური ჩანაწერი. არაიდენტიფიცირებული შემოსავლის წყარო. სად არის პრობლემა? ამის გასაგებად ჯერ უნდა მოусმინოთ ამ მონაკვეთს ირაკლი ღარიბაშვილის ერთ-ერთი ბოლო გამოსვლიდან, სადაც ის პირდაპირ ასახელებს ორგანიზაციებს, რომლებიც მისი აზრით ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას ეწევიან. Minisi Pride, Urgense IMC მაგალითად. საერთაშორისო გამჭვირვალობა, იგივე ისფედი. არის სამთავრობო ორგანიზაციების და მედია ორგანიზაციების შემოსავლის წყაროები არის საბანკო ტრანზაქციით მიღებული შემოსავლები. ამიტომ როგორ შეიძლება საბანკო გზით მიღებული პროექტული თანხა იყოს არაიდენტიფიცირებული სახელმწიფოსთვის, ეს ჩანაწერი გაუგებარია და რა თქმა უნდა გარკვეულწილად არის ფართო ინტერპრეტაციის შესაძლებლობა აქ დატოვებული. და ახლა მოკლედ უნდა განმარტოთ, რას ნიშნავს ის, რომ კანონის ესა თუ ის ტერმინი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ამათემ კანონში რომელიმე საკვანძო ტერმინი არ არის დაზუსტებული, ის შემდეგ აძლევს საშუალებას სახელმწიფოს თუ ნებისმიერ ვისაც უნდა ამ კანონის თავის სასარგებლოდ გამოყენება, ამ ტერმინს მიანიჭოს ის მნიშვნელობა, რომელსაც თავად ჩათვლის საჭიროდ და გამოიყენოს ის
იმ ადამიანების თუ ორგანიზაციების წინააღმდეგ, რომლის დევნასაც განიზრახავს. ზუსტად ასევე მუშაობს რუსეთში ასეთივე კანონი, ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების შესახებ. მოკლედ რომ შევაჯამოთ, უცხოურ ძალად ითვლებოდა დიპლომატიური კორპუსები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ადამიანები, კორპორაციები, მოკლედ ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირი, რომელიც არ არის საქართველოს მოქალაქე ან არ არის რეგისტრირებული საქართველოში. ეს არის ის მუხლი, რომელიც ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ამ კანონპროექტის ერთ-ერთი მიზანი არის ზუსტად რიტორიკის შემობრუნება საქართველოში და ერთგვარად იმ ნარატივის გავრცელება საქართველოს მოქალაქეებში, რომ მტერი შეიძლება იყოს ყველგან და მტერი არის ყველა, არა მხოლოდ მაგალითად ოკუპანტი ქვეყანა. და ჩვენს ამ დაშვებას ადასტურებს თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლების რიტორიკაც, რომელიც ამ კანონის ჩავარდნის შემდეგ ასე აქტიურად წამოიწყეს. ვისი აგენტიც არ უნდა იყოს, ხო საუბარია რუსეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი, აღმოსავლეთი ასე შემდეგ, ვისი აგენტიც არ უნდა იყოს, აგენტობა არის სათაკილო მოვლენა. და რომ გავერკვეთ, ვინ არის მტერი, ეხლა უნდა გადავხედოთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ბოლო რამდენიმე წლის ანგარიშებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პირდაპირ გვეუბნება, რომ რუსეთი, გარდა იმისა, რომ მას ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტი და ცდილობს ეს საზღვრები უფრო და უფრო გადმოწიოს, ცდილობს სხვადასხვა გზით, ეგრეთ წოდებული რბილი ძალის მეშვეობით, საქართველოს შემოიტანოს დესტაბილიზაცია და ხელი შეუშალოს საქართველოს ევროინტეგრაციის კურსს. საქართველოს თავდაცვის 2021-2025 წლის სტრატეგია პირდაპირ არის აგებული იმაზე, როგორ უნდა შეუშალოთ ხელი რუსეთის გავლენებს საქართველოში. და სულ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, საქართველოს კონსტიტუციაში ჩვენვე ჩავწერეთ ის, რომ ჩვენ ვისწრაფვით ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გასაწევრიანებლად. საპარლამენტო უმრავლესობა ხარს უჭერს აი ამ კანონპროექტს, რომელსაც გაწყვეტილი აქვს კავშირი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დასკვნებთან. ერთის მხრივ სახელმწიფო ამბობს, რომ ჩვენ საფრთხეს ვხედავთ რუსეთისგან, რუსული პროპაგანდისგან, რომელიც ამ ქვეყნის დემოკრატიას და მომავალს უქმნის საფრთხეს, და მეორეს მხრივ იგივე ხელისუფლება საპარლამენტო უმრავლესობის სახით ხარს უჭერს კანონს, რომელიც რუსეთს როგორც უცხო ძალას და რუსულ ინტერესს კი არ მიემართება საქართველოში, მიემართება იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ზუსტად დემოკრატიის და სახელმწიფოებრიობის გაძლიერებაზე მუშაობენ. და თუ ჯერ კიდევ ეჭვი გეპარებათ ან კითხვები გეჩნდებათ იმაზე, თუ ვის აწყობდა სინამდვილეში ამ კანონის საქართველოში მიღება, თვალი გადავლეთ აი ამ განცხადებებს, რომლებსაც აკეთებდნენ ამ კანონის უკან გაწვევისთანავე რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები და მათი სატელიტები. Сталкиваться с Грузией в такой ситуации, как сейчас, никто не будет. Не думаю, что в случае, если вот они рванут и устроят такую провокацию, что мы будем даже отправлять туда войска. Я думаю, что просто левой пяткой полетят туда несколько ракет, особо не разбирая куда. Ан шехедет, როგორ წვავს ამ კანონის მომხრეების პატარა ჯგუფი საქართველოსი ევროკავშირის დროშას. ეს არალიტიობა გასალეთ. იმიტომ ვამბობთ, რომ ეს კანონი არის რუსული და ამ კანონს არ აქვს შემხებლობა სხვა ქვეყნების იმ კანონებთან, რომლებიც ასევე უცხო ქვეყნის გავლენებს არეგულირებს, რომ სწორედ რუსეთმა გააკეთა უსაფრთხოების სისტემის ქვეშ მედია და არასამთავრობო ორგანიზაციების პარალიზება ასეთი კანონის გამოყენებით. გადავიდეთ მეოთხე მუხლზე, რომელიც განსაზღვრავდა რეგისტრაციის პროცედურებს. ერთი შეხედვით თითქოს ეს ტექნიკური საკითხებია, რა მონაცემები უნდა წარედგინათ ამ ორგანიზაციებს იმისთვის, რომ დარეგისტრირებული იყვნენ უცხოური გავლენის აგენტებად და ასე შემდეგ. თუმცა აქ არის ერთი პრობლემური საკითხი. ეს არის ინფორმაცია შემოსული და დახარჯული თანხის მიზნობრიობის შესახებ. არსად კანონპროექტი არაზუსტებს, რას ნიშნავს მიზნობრიობა და მაგალითად რა დოზით ექნება სახელმწიფოს შინაარში შესვლის შესაძლებლობა. მაგალითად რა კითხვებს დასვამს იუსტიციის სამინისტრო ხარჯების მიზნობრიობასთან დაკავშირებით. შეიძლება თუ არა ეს იქამდე წავიდეს, რომ სახელმწიფო ჩაერიოს ორგანიზაციების საქმიანობის შინაარში და ერთგვარად გახდეს უკვე შინაარსის აქტივობების მაკონტროლებელი. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ ის და შევხედოთ, რას ამბობს ხელისუფლება, როდესაც ცდილობს გაამართლოს თითქოს ეს კანონი გამჭველობას ემსახურება. რეალურად ისინი ისევ და ისევ მანიპულირებენ რელიგიური და რაღაც პატრიოტული გრძნობებით. მათ უნდა გააძლიერონ ძალისხმევა რევოლუციისკენ. გააძლიერონ ძალისხმევა საპატრიარქო და პატრიარქის წინააღმდეგ მიმართული კამპანიის. მის პროპაგანდისაკენ ძალისხმევა. ჩვენ ვეუბნებით მათ, რომ ეხლა უბრალოდ ადეკი
და ამ ყველაფერს ინაფინანსებს ქართულმა საზოგადოებამ იწოდოს. საუბარი არის რაღაც ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებზე, გადატრიალებას და შემდეგ გამჭოლობა საერთოდ რა შუაში, ანუ სად არის ლოგიკა? ჩვენ აქამდე არასდროს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშებში არ შეგხვედრია მითითება, რომ რომელიმე მაგალითად დასავლური ფონდი, რომელიც დემოკრატიის პროექტებს აფინანსებს საქართველოში, იყო ამ სახელმწიფოს რაიმე ფორმით გამოწვევა ან მტერი, ან აგენტი და მას მიზნად ჰქონდა რაღაცა სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მოქმედება საქართველოში, ხო? ამიტომ ეს არის კიდევ ერთი დისონანსი, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს რაღაცა პროპაგანდის სახე და არანაირი კონკრეტული ინფორმაციის საფუძველზე არ არის ეს განცხადებები გაკეთებული. მეექვსე მუხლი არეგულირებს ტექნიკურ საკითხებს, საფინანსო დეკლარაციის წარგენის წესებს, პირობებს და ასე შემდეგ, მაგრამ აქ არის ერთი საინტერესო საკითხი. როდის აღარ ჩაითვლება ესა თუ ის ორგანიზაცია უცხოური გავლენის აგენტად? მაშინ, როცა მისი შემოსავალი ჩამოსცდება 20%-ს. ესეც ხომ აბსურდულობაზე მიუთითებს. თუ კი ვინმე ამ ქვეყანაში მუშაობს იმისთვის, რომ ამ ქვეყნის ინტერესებს საფრთხე შეუქმნას, ანუ გაატაროს სხვა სახელმწიფოს ინტერესი საქართველოში, მაშინ რა შუაშია აქ საერთოდ 20%-იანი დაფინანსების ცვლილება და როგორ შეიძლება ასე მარტივად ხდებოდეს აგენტების რეესტრში ცვლილება? ესეც რა თქმა უნდა ამ კანონის აბსურდულობაზე მიუთითებს. და მოведით ამ კანონის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მუხლამდე, მერვე მუხლამდე. იუსტიციის სამინისტროს მაგალითად შეეძლო არასამთავრობო ორგანიზაციაში დასაქმებული ნებისმიერი ადამიანის თანამშრომლის პერსონალური მონაცემის დამუშავება. თან ისე, რომ არანაირი ზღვარი ამ დამუშავებას და არანაირი მიზანი ამ დამუშავების არ არის კანონპროექტში მითითებული. ანუ წარმოიდგინეთ რა ხდება. ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც უთებ თავში მოუვიდოდა, რომ მოდი გავაშავო ესა თუ ის ორგანიზაცია, გაუგზავნიდა ანონიმურ შეტყობინებას იუსტიციის სამინისტროს, რომ იქ რაღაცა საეჭვო ხდება, და იუსტიციის სამინისტრო შედის ამ ორგანიზაციაში და იწყებს მოკვლევას და აფერხებს მის საქმიანობას. აი ეს ანონიმკები ხო გახსოვთ საბჭოთა კავშირის დროს, რომ იყო ხოლმე აი ვიღაცებს, რომ შეეძლოთ გაიგზავნოთ, უბრალოდ ჩაეშვათ სხვა ადამიანი ყველანაირი საფრთხის გარეშე, დაახლოებით კი არა შეიძლება ზუსტად მაგ სიტუაციაში აღმოჩნდებოდით. და აქვე, რატომ ეწინააღმდეგება ეს ჩანაწერი საქართველოს კონსტიტუციას? რომ ხედავთ, რომ არანაირი კავშირი არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების საქმიანობას და სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესს შორის არ არის და ასეთი აბსტრაქტული საფუძვლით ამ მასშტაბის პერსონალური მონაცემების დამუშავება არის კონსტიტუციის ამ ჩანაწერთან წინააღმდეგობა. ანუ რეალურად ეს მუხლი სახელმწიფოს აძლევდა შესაძლებლობას ნებისმიერ დროს, ნებისმიერი საფუძვლით დაეწყო მოკვლევა ამ თემის ორგანიზაციაზე, შეეფერხებინა მისი საქმიანობა და გაეგო ყველაფერი, ნებისმიერი პირადი ინფორმაცია იქ დასაქმებულ ადამიანებზე და რეალურად მათ გარშემო ყოფებსაც. შემდეგი მუხლები რეალურად ტექნიკურია, მაგაზე ყურადღებას აღარ გამომახვილებთ, განსაზღვრავს ჯარიმების ოდენობას და იმას, თუ როდის უნდა შესულიყო ესა თუ ის მუხლი ამ კანონპროექტის მიღების შემთხვევაში. აქ თავი არის ერთი საკითხი. ამ კანონს არანაირი კავშირი არ ჰქონდა არც სახელმწიფო უსაფრთხოებასთან და არც ფინანსურ გამჭვირვალობასთან. ეს კანონპროექტი ტოლობის ნიშანს სვამდა ჩვენს მტრებთან და ჩვენს მეგობრებთან. ანუ გვეუბნებოდა, რომ მტერი უნდა ვეძებოთ ყველგან. არა მარტო ეს კანონპროექტი, თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლებიც გვეუბნებიან დღეს იმავე თავის სიტყვებით. ისი აგენტიც არ უნდა იყოს, ხო, საუბარია რუსეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი, აღმოსავლეთი ასე შემდეგ. ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ რად უნდა აღვიქვათ რუსეთიც, რომელიც ქვეყნის მეხუთეც ეხა აკონტროლებს და ოკუპირებული აქვს? Чем нам это грозит и как мы будем отвечать? Полетят туда несколько ракет, особо не разбирая куда. Да დასავლეთიც, რომელიც მუდმივად ეხმარება სახელმწიფოს, კიდა თანხით, კიდა პოლიტიკურად და ასე შემდეგ და ეხმარება ამ სამოქალაქო ორგანიზაციებს და მედიას, რომ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები განავითაროს.